საგარეჯოში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი გაიხსნა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა არსებული ინფრასტრუქტურა დაათვალიერეს და სამედიცინო პერსონალსაც შეხვდნენ. საგარეჯოს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის სამშენებლო სამუშაოები ბიუჯეტიდან დაფინანსდა. პროექტის ჯამურმა ღირებულებამ 1,200,000 ლარი შეადგინა. აღნიშნული პროექტი დაფინანსებულია საგარეჯოს მუნიციპალიტეტის მიერ. მის ჯამური ღირებულება შეადგენს 1,185,000 ლარს. აქამდე საზოგადოებრივ ჯანდაცვას არ ქონდა საკუთარი სამუშაო სივრცე. აღსანიშნავია, რომ დღეიდან საზოგადოებრივი ჯანდაცვა მოემსახურება საგარეჯოს მუნიციპალიტეტის მოსახლეობას. იყო ჩემი საარჩევნო დაპირება 2021 წელს რამოდენიმე წლები ითხოვდნენ ჯანდაცვის ცენტრის აშენებას, სადაც ჩვენ ადგილობრივი თანხებით 1,118,000 ლარი დაგვიჯდა. დღეიდან უკვე შევძლებთ ახალ შენობაში, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის შენობაში მომიმსახუროთ მოსახლეობას ეპიზედამხედველობის, იმუნიზაციის, პროფილაქტიკური აცრების, მალარიის ელიმინაციის პროგრამაში აქტიურად ჩართვის.